ახალი დღის, ახალი რიტმი. დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. მოიგე დრო, გაიგე მთავარი. უკვე 17 წელია. ეს არის დღის არხი, რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ღია ეთერში გრძელდება დღის არხი და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ ბიზნესისა და პოლიტიკის შესახებ, საპროტესტო აქციებზე და ეკონომიკურ პერსპექტივებზე. გადაცემაში დღეს მონაწილეობას მიიღებენ არჩილ, გამზარდია, პაატა, ზაქარეიშვილი და ვახტანგ ჭარაია. ბიზნესიდან პოლიტიკაში TBC-ის დამფუძნებელი ბიზნესმენი მამუკა ხაზარაძე საზოგადოებრივი მოძრაობის დაფუძნებას აპირებს და ინფორმაცია ამის შესახებ თავად ხაზარაძემ გაავრცელა და დაადასტურა, ხოლო რაც შეეხება სანქციებს, რუსეთის დუმის სათათბიროს კომიტეტმა საქართველოდან ღვინისა და მინერალური წყლის იმპორტის შეწყვეტის, ასე ფულადი გადარიცხვების აკრძალვას დაუჭირა მხარი. გამოწვევა არის მრავალი მიმართულებით, შესაბამისად უნდა შევაჯამოთ იმისთვის, რომ გარკვეული ტიპის გადაწყვეტილებების მიღება ან პროცესები ზოგადად იყოს წარმართული საზოგადოებაში. როგორ აფასებს შექმნილ ვითარებას არჩილ გამზარდია, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მოვისმინოთ მისი პოზიცია და მოსაზრება. მოგესალმებით არჩილ, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მადლობა თქვენ და მოგესალმები რადიო იმედის მსმენელებს. რუსული ემბარგოს შესახებ ინფორმაცია ვრცელდება უკვე დიდი ხანია, ამიტომ მოდი დავიწყოთ სიახლით, რომელიც ბიზნესიდან პოლიტიკაში წასვლას უკავშირდება, რა შანსები აქვს მამუკა ხაზარაძეს პოლიტიკაში და ექნება თუ არა მას საზოგადოების დიდი მხარდაჭერა. როგორ ფიქრობთ, როგორ ხედავთ გზას ბიზნესიდან პოლიტიკაში? კი ბატონო, როგორც ჩვენ ვადევნებთ, ეს არ არის რაღაცა განსაკუთრებული სიახლე ბიზნესის სექტორის დამადგენლები ხშირად მიდიან ხოლმე პოლიტიკაში, თუმცა მე მუდმივად პირობები არის განსხვავებული. ბიზნესმენებისთვის თავიანთი დრო საკმაოდ ძვირფასია, ანუ იდეაში მით უმეტეს ესეთი გლობალური ბიზნესმენები არანაირ სურვილს არ უნდა გამოხატავდნენ ხოლმე პოლიტიკაში წასვლით, თუ რაღაცა სხვა ტიპის აუცილებლობით არ არის ეს გამოწვეული და ეს აუცილებლობა ხშირად არის ხოლმე ხელისუფლებების წინა იმის წინა თუ დღევანდელის მიმართ, ასე ვთქვათ, საკუთარი ასე ვთქვათ, რაღაცა გარკვეული პოლიტიკური საყრდენების შექმნის მოტივით ხოლმე, იმიტომ რომ ბიზნესმენი, რომელიც სახელმწიფოში ცნობს დაცულად თავს, სადაც არსებობს გარკვეული თამაშის წესები, ბიზნესი თავის ადგილასა, სახელმწიფო თავის ადგილას, ამ შემთხვევაში ბიზნესმენისთვის არანაირი мотиваცია არ არის თავის ძვირფას დრო, რომელიც შეუძლია მას ბიზნესს დაუთმოს, გადაიტანოს პოლიტიკურ სივრცეში. ეს ერთი ფაქტორია და მეორე ფაქტორი შეიძლება რამდენადმე იყოს რაღაცა თქვა ადამიანის როგორც ცალკე აღებული პირის თვითრეალიზაციის რაღაცა ახალი ინტერესები, სადაც ადამიანი ცდილობს რაღაცა ახალი მოსინჯოს თავის ცხოვრებაში. ახლა კონკრეტულად ხაზარაძეს არის ყოველთვის ტიპური ბიზნესმენის რაღაც გარკვეული საზოგადოებრივი აქტივობებით სულ გამოირჩეოდა, ცდილობდა რაღაცა თავისადმი ლოიალური პირები შექმნა, მათ შორის სახელოვნებო სფეროშიც, ის აქტიურ, ასე ვთქვათ, მისი კომპანია სოციალურ პასუხისმგებლობის კამპანიას ატარებდა ხოლმე და ასე შემდეგ. ამიტომ რაღაც გარკვეული ამბიციები მას მოდივად ჰქონდა, როგორც ჩანს, ბოლო პერიოდში საქართველოს ხელისუფლებასთან ურთიერთობების დაძაბვის შემდეგ უკვე მან გადაწყვიტა, რომ რაღაცა სხვა ტიპის გამაგრება არის საჭირო საკუთარი ინტერესებისათვის და ალბათ აი ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი ფაქტორი მისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში წასვლის. როგორ ფიქრობთ, საზოგადოების მხარდაჭერა ექნება თუ არა მასთან, როგორ იქნება საზოგადოების დამოკიდებულება, მისი როგორც ჯერ საწყის ეტაპზე საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, პლატფორმის წარმომადგენლის და შემდეგ უკვე და რამდენად ხედავთ პირდაპირ მას პოლიტიკურ პარტიასთან და მის ჩართულობასთან უშუალოდ პოლიტიკურ პროცესებში. და ანონსდა რომ იქნება საზოგადოებრივი მოძრაობა, ალბათ საერთაშორისო პოლიტიკურ სუბიექტად ჩამოყალიბების სახით დასრულდება, ეს გარკვეული მოთხოვითი ეტაპია ხოლმე. თუ არა და თქვა შეიძლება გააპასიოროს საზოგადოებრივი მოძრაობა და პირდაპირ პოლიტიკაში არ ჩაერთოს პარტიული პოლიტიკის წარმოების კუთხით, რაც შეეხება
ხარდაჭერას ჯერ მხოლოდ განაცხადი არაფრის მომცემი მასალა არის აიმისოთ, რომ ჩვენ ვინასწარმეტყველოთ მის ხარდაჭერის შესაძლებლობებზე, იმიტომ რომ თეორიული რესურსი არსებობს, მიუხედავად იმისა, პარადოქსია ხო, რამდენიმე ასეული პოლიტიკური პარტია საქართველოში და თითქმის არც ერთ მათგანის მიმართ საზოგადოებრივი მხარდაჭერა არ არსებობს და მთლიანობაში არჩევნებზე ჩვენ ვხედავთ ხოლმე, რომ მაჩვენებელი რომელიც ასე ვთქვათ არის არჩევნებზე არ მისული ან ყველას წინააღმდეგ მიცემული ხმის ოთხით არის ბევრად დიდი ვიდრე მთელი პოლიტიკური სპექტრისა ჯამში, მათ შორის სახელმწიფო პარტიისა. ამიტომ თეორიული რესურსები არსებობს, მაგრამ ეს თეორიული რესურსები რომ რამდენადმე პრაქტიკულ რესურსებად იქცეს, ამაზე ცოტა სხვა ტიპის მუშაობა საჭირო და ამიტომ ამას ჩვენ ნახავთ მამუკა ხაზარაძე როგორ აუღებს ალღოს უკვე როგორც პოლიტიკური სუბიექტი. ჩვენ გვახსოვს რომ თქვათ იგივე ბურჭულაძე მას თავის დროზე რომელიც ერთი მხრივ ხელოვანი იყო, მეორე მხრივ ბიზნესმენიც და სოციალურად აქტიური სუბიექტიც რაღაც გარკვეული ეფექტებით წამოვიდა, მაგრამ მე ბევრი რაღაცის გამო ვერ მართა რიტორიკაში უკვე თავიდანვე დაუშვა ძალიან დიდი შეცდომები შემდგომ პარტნიორებთან ურთიერთობაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი თუ ამ გამოცდილებებს, რასაც ჩვენ ამ ბოლო წლების განმავლობაში ვუყურებთ, გაითვალისწინებს და ხაზარაძე ერთი მხრივ შექმნის საინტერესო ინდივიდუალურ პოლიტიკურ პლატფორმას, რაც არის ურთულესი იმ ასე ვთქვათ პოლარიზებულ საზოგადოებაში და პოლარიზებულ პოლიტიკურ სპექტრში, რაც ჩვენ გვაქვს დღეს, რომელიც ასე ვთქვათ ორიენტირებს მიმდინარე მმართველზალასა და ყოფილ მმართველზალას შორის ძირითადად მაინც, აი აქ თუ ინდივიდუალურ და მასობრივი საზოგადოებისათვის საინტერესო პლატფორმას შექმნის მამუკა ხაზარაძე, რა თქმა უნდა, ის მისი შანსები დიდი იქნება, მაგრამ აი ამ წუთისათვის პრაქტიკულად ჩვენ არ გვაქვს მასალა არანაირი, აიმისოდ რომ მას მისი პერსპექტივების შეფასება მოვახსნინოთ, გარდა იმისა, რომ მას რაღაც გარკვეული სერიოზული პარტნიორობა აქვს, ყავს რაღაც გარკვეული საყრდენები, ადამიანები, რომლებიც მისმართ პატივს ისცემით არიან ჩვენ საზოგადოებაშიც და ასევე ყავს ოპონენტებიც მას უკვე ადამიანები, რომლებიც მის მოწინააღმდეგეთა სივრცეში არიან, ასევე დაწებული ურთიერთობა სახელმწიფო შრეებთან და ეს იმას ნიშნავს, რომ თუ წარმატებისკენ წავა, ასე ვთქვათ, თუ გაჩნდება გარკვეული პერსპექტივა ხაზარაძისათვის, იქ მთელი სახელმწიფო პროპაგანდას და ასე ვთქვათ ადმინისტრაციული რესურსებით ამუშავდება. ამიტომ ძალიან დიდი გონიერება არის საჭირო, ასე მარტივი არ არის დღეს პოლიტიკურ პროცესში ჩართვა ისე რომ თან გონივრულადაც იმოქმედა და პერსპექტივებით შექმნა, ამიტომ ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული თავად ხაზარაძეზე, ვისთან ერთად იქნება წარმოდგენილი, როგორ გაშლის ურთიერთობებს, რამდენად შეძლებს ჯერ რაღაც გარკვეული ელიტების მხრიდან თუნდაც მომხრეობას არ ვამბობ, ლოიალობის მიღწევას ამავდროულად რა სპიკერატით იქნება წარმოდგენილი, იქნება ისევ ერთი ლიდერი და მასზე ჩამოკიდებული პარტიის წევრები თუ რაღაცა თანაპარიტეტულობას და ლიდერთა გუნდს შექმნის და რიტორიკა და ასე შემდეგ ძალიან ბევრი კომპონენტია, რომელიც აი ამ ყველაფერს საზღვავს. კი ბატონო. ვისაუბროთ აქციების შესახებ, მე-20 დღეა პროტესტის ანტისაოკუპაციო აქციის მონაწილეები პრაქტიკულად ყოველ საღამოს 19 საათიდან პარლამენტის წინ ტრადიციულად იკრიბებიან, მათი პოზიცია არის შეუვალი. როგორ წარმოგიდგენიათ მოვლენათა განვითარება და აქვე გითხავთ რეალურად რა დაგვანახათ ჩვენ 20-21 ივნისის მოვლენებმა, რა მივიგեղეთ შედეგად სახეზე და რამდენად შეკრა გამოწვევების რაღაცა გარკვეული ტიპის ჯაჭვი. იცით რა შეასაქმე 20-21 ივნისის მოვლენებმა ეს გაჩვენა, რომ ხელისუფლება არც ისე ჰუმანურია, როგორიც არის და საზოგადოება გარკვეულწილად იმპულსურები ვართ, იმიტომ რომ სიმართლე კი გჭირდება ყოველ საქმეებსაც, მაგრამ ის რომ მართალი ვიყოთ, ამ ყველაფერსაც ძალიან დახვეწილი და პრაგმატული გამოვლენა სჭირდება. რაღაცა თქვენი ძლიერი მხარეებიც აჩვენა და სუსტი მხარეები. რამდენად მე აჩვენა რაღაცა ახალგაზრდების ცალკე არსებული პლატფორმა და ჩემთვის ერთ-ერთი დადებითი მოვლენა ის იყო, რომ ახალგაზრდები არ არიან საერო და პოლიტიკური ცხოვრების მიმართ, მათ შორის მასობრივი ახალგაზრდებაც, ისინი სტურ დამოკიდებულებაში და რამდენადმე ეს ენერგია
გამოჩნდა, რაც თავისთავად კარგია, თუმცა საფრთხეც, იმიტომ რომ გააჩნია ამ ყველაფერში ამ ენერგიას საით დავახომე როგორც ეს, მაგრამ სამწუხაროდ ხელისუფლებამ გამოავლინა მთელი რიგი ნეგატივები, მათ შორის გარკვეულწილად სისასტიკისაც, არაორგანიზებული ლობისაც, უპასუხისმგებლობისაც და ხელისუფლებამ ყველა შემთხვევაში ძალიან ნეგატიური როლი ითამაშა. თუმცა, იცით რა არის, უკვე ამდენი დღე გავიდა და მე რაღაცა ბოლო დღეები განსაკუთრებით სულ ფიქრობ, რომ ეს გვაქვს რაღაცა პროცესი, რაღაცა გარკვეული აისბერგი და ამ მოვლენებში, რასაც ჩვენ ხედავთ, არა მარტო 21, არამედ იქ ცალკეული თქვა სხვა პოლიტიკურ თუ იდეოლოგიური ჯგუფების აქტივობებიც გუშინდელი დღით და ასე შემდეგ, რომ რაღაცა სხვა არის ამ აისბერგის დამალული ნაწილი და მე რასაც შიშობ, რომ ხელისუფლების ან ძალაუფლების გარკვეული ინტერესები არ იყოს. ყველაზე ბანალური მიდგომაა ხოლმე, რომ ხელისუფლებას არ სჭირდება არეულობა, მაგრამ ასეც არ არის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ძალაუფლების ცენტრები პროვოცირებენ ხოლმე არეულობებს, რომ ამ ქაოსში რაღაც საკუთარი ინტერესები განახორციელონ და მე თავისთავად ახლა არ შემიძლია ესე ძალიან არგუმენტირებულად საუბარი, ამ ყველაფერს უფრო ინტუიცია თუ შთაბეჭდილებების დონეზე ვამბობ, რომ რაღაცა განცდა მაქვს, რომ ჩვენ რაღაცა პროცესში ხელისუფლებამ ჩაგვიქრია და რაღაცა არ მეშინია, რომ ჩვენ არ აღმოჩნდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ რომ გონია, რომ შეიძლება რაღაცა პროცესის წარმართვლებრივად სინამდვილეში არ აღმოჩნდეთ ამ ძალაუფლების ჯგუფების მხრიდან მართულები, ჩვენ და უნებურად ინტერესია, რომ ალბათ ნაკლებად გვაქვს ნებისმიერ ამის სურვილი, მაგრამ ის რომ ქაოსი იქნება, შიდა დაპირისპირებები და ის რომ როგორც წესი ამ პროცესში ყოველთვის აგებს სახელმწიფო და ხალხი, მაგრამ იგებენ რაღაცა კონკრეტული სუბიექტები თავისი ან ფინანსური ინტერესები, ან ძალაუფლების, რაღაცა სხვადასხვა ტიპის, ეს ფაქტია ხოლმე და ამიტომ მე ვშიშობ, ეს სადღაც აქეთკენ არ წავიდეს, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა განსაკუთრებულად უფრო გონიერები უნდა გავხდეთ, რომ მივაკვლიოთ ამ ფარულ ნაწილს, რაც მარტივი არ არის, მაგრამ სხვა შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ძალიან სერიოზული ხარეშედეგები გვქონდეს. კი ბატონო, ძალიან ცოტა დრო რეკლამამდე დარჩენილი და ამიტომ შეგაწყვეტინებ თუ შეიძლება მოსაზრების გამოთქმას. მე როდესაც ვსაუბრობდი და კითხეთ გამოწვევების შესახებ, მათ შორის კითხეთ ეკონომიკური კუთხით გამოწვევებზეც შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე. ამიტომ როგორ ფიქრობთ თქვენ, რა შეიძლება რამდენად აქვს უკვე გავლენა მას ეკონომიკაზე საქართველოში ყისიერი შედეგის სახით რაც მივიღეთ, ამის შესახებ დაწვრილებით ვისაუბრებთ ეკონომისტთან გაცემის მეორე ნაწილში, მაგრამ რადგან საზოგადოებრივი კომუნიკაციების მართვის სპეციალისტი ხართ, შესაბამისად თქვენი მოსაზრებაც საინტერესოა და ასევე როგორ წარმოგიდგენიათ საშუალო ვადიან პერიოდშიც შედეგები, რომელსაც მივიღებთ ჩვენ? მე აქ იცით რა მაშინებს ყველაზე მეტად, რომ მოვლენებმა გამოიწვია შედეგი, ეს ბმა უნდა გავაკეთოთ, თუ ჩვენ შეკითხონადასაც სხვანაირად ხომ არ მოხდა ამ შედეგებისათვის ხელისუფლების მხრიდან პროპაგანდირება და პროვოცირება მოვლენების, საიმისოდ რომ მერე პასუხისმგებლობის წილი ხელისუფლებამ გადამოიტანოს ხალხზე. აბა დააკვირდით, როგორი დისკურსი იქნება ამ აქციების, თითქოს რომელიღაც სამკერული ჟურნალისტის გამონათქვამების და ასე შემდეგ გამო, თითქოს დოლარის კურსი, ან რაღაცა ესეთი ეკონომიკური ფაქტორები ამ ყველაფერს შეუძლია თითქოს რაღაცა რამდენიმე მიტინგსა და თუნდაც რაღაცა ერთ-ერთი თუნდაც აქტიური წამყვანის თუნდაც ძალიან უგუნურმა და არასწორად გამოთქმულმა მოსაზრებებმა. ამიტომ მე უფრო იმას ვფიქრობ და ამ ყველაფრის პროპაგანდისტულ ნაწილს ვხედავ იმაში, რომ მექნება შთაბეჭდილება, რომ მოვლენებმა კი არ შექმნეს ახლა ეს ეკონომიკური პრობლემები, არამედ შეიძლება საქმე კონდეს იმასთან, რომ ეს ეკონომიკური რეგრესის, სოციალური და უსაფრთხოების თვალსაზრისითაც რეგრესისათვის ხელისუფლებამ გარკვეულწილად დაამუშავა პროპაგანდისტული მანქანა ამ მოვლენების პროვოცირებითა და მისი გაშლით, საიმისოდ რომ მერე ეს ყველაფერი პასუხისმგებლობის მხარე გადაეტანოს საზოგადოებაზე და არა საკუთარ თავზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ეკონომისტი უკვე კი უფრო კონკრეტულად ეკონომიკურ ასპექტებზე გეტყვით. გასაგები არჩილ გამზარდია საუბრობდა, თუმცა მოტივი რა შეიძლება იყოს ამ ყველაფრის შევეცდებით გაცემის მეორე ნაწილს შეიძლება გავარკვიოთ, ეთხოვა თუ არა მის მოსაზრებებს, პაატა ზაქარეიშვილის მოსაზრებები აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, ასევე გაცემის სტუმარი ბატონ პაატასთან ერთად იქნება ვახტანგ ჭარაია ეკონომისტი. მადლობა რომ გვისმენთ. დღის აქტუალური თემა.
მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღის არხი გრძელდება ღია ეთერში და გაცემის ამ ნაწილში ჩვენ ვსაუბრობთ ბიზნესისა და პოლიტიკის შესახებ. გაცემის სტუმარი გახლავთ ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში პაატა ზაქარეიშვილი. მოგესალმებით ბატონ პაატა, მადლობას გიხდით გაცემაში მონაწილეობისთვის. გესმით ჩემი ხმა? დიახ, მესმის თქვენი ხმა. თუნდაც იკარგება, მაგრამ მესმის. კი ბატონო, საზოგადოებაში იმ ფონზე, როდესაც სხვადასხვა ტიპის საპროტესტო აქციები იმართება ქვეყანაში, როდესაც პროტესტის გამოხატვის მიმართულება და მთავარი ისრები მრავალი მიმართულებით იშლება, დრო დგება ძირითადი აქცენტების, ასე ვთქვათ, შეჯამებისა გარკვეულწილად და ამჯერად უკვე არის ის დრო, როდესაც საუბრობენ რა იყო ერთი წინაპირობა, რა მივიღეთ შედეგად და რა მიზანს ემსახურება საერთო ჯამში ქვეყანაში შექმნილი ვითარება, როგორც საზოგადოებრივ, ასევე პოლიტიკურ ასპარეზზე. გაიცემის პირველი სტუმარი გახლავთ არჩილ გამზარდია, რომელმაც გამოთქვა ასეთი მოსაზრება, რომ ის არ გამორიცხავს ხელისუფლებას მოეხდინა თავად პროვოცირება, რომ შედეგი, რომელიც მიიღო, სწორედ ეს მიიღო. თქვენ რამდენად ეთანხმებით აღნიშნულ მოსაზრებას, ან ზოგადად როგორ აფასებთ ამ კუთხით ქვეყანაში მიმდინარე და განვითარებულ მოვლენებს და თუ ფიქრობთ, რომ ასე იყო, რა სჭირდება მაშინ ხელისუფლებას შედეგი, რომელიც არის უკვე დღეს თუნდაც მყისიერი შედეგის სახით ქვეყანის შიგნით? არა, ვერ დავეთანხმებოდი ბატონ არჩილს, ამას პატივცემდა ყოველთვის, როგორც ეს ხშირად ჩვენი მოსაზრება ეთანხმება ერთმანეთს, მაგრამ ამ შემთხვევაში მიმაჩნია, რომ ხელისუფლების პრობლემა არის ის, რომ მან არ იცის რა უნდა. აი, ყველაზე შორსასვლა არა საჭირო უახლოს ისტორიაში წინა ხელისუფლება, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება მან იცოდა კარგად რა უნდა. მან ავტორიტარული რეჟიმის შექმნა და შესაბამისად ყველაფერს აკეთებდა ამისათვის და ვინც ამას ხედავდა, ის ებრძოდა ამას. მე მაგალითად და ბევრი ჩვენთაგანი. ანუ კაფიოთ იყო ორი ხაზი. ერთი იყო ავტორიტარული რეჟიმი, ისეთი რომ მოწონებული ყოფილიყო დასავლეთისათვის და ასევე დისტანცირებული ყოფილიყო რუსეთისაგან, ძალიან კაფიო ამოცანები იყო მიუღებელი, მაგრამ კაფიო. მაგრამ და სხვებისთვის შესაბამისად ჩვენ ვლაგდებოდით ისე ვინც წინააღმდეგებოდით და ვინც მომხრეები იყვნენ, შესაბამისად ებრძოდით ან ვაძლიერებდით ამ რეჟიმს. ამ ხელისუფლებას არანაირი ამოცანა არა, გარდა იმისა, რომ ხელისუფლებაში იყოს. მას არანაირი იდეა არ გააჩნია, საითკენ მიყავს ქვეყანა. შესაბამისად ძალიან ბევრი პოლიტიკური ჯგუფები და საზოგადოებრივი ჯგუფები და მარგინალური ჯგუფები თავის ხედავენ რა, რომ ხელისუფლება უნაროა და არ შესწევს ჩამოაყალიბოს რა უნდა, ეს კარგი მომენტია, ქურს რა უნდა და შავი ბნელი ღამეო. ეს ვარიანტია, რომ ყველამ თავისი მიითვისოს, აიღოს, ვიდრე ამის საშუალება არის, რომ ხვალ შეიძლება წესრიგი დამხარდეს, ამ ხელისუფლებამ სხვა ხელისუფლებამ მნიშვნელობა არ აქვს და მე უკვე ამის დრო არ იქნება. ამიტომ სული ქაოსია, პოლიტიკური ქაოსია, მადლობა ხმებთ ჩვენი მეზობლები, გარდა რუსეთისა, რომელიც ეფექტურად მუშაობს, არ იყენებენ საქართველოში არსებულ ქაოსს თავის სასარგებლოდ. და ამიტომ მოთმინებით უყურებენ რა ხდება ქვეყანაში, როგორც მეზობლები რუსეთის გარდა, ისე საერთაშორისო თანამეგობრობა ხედავენ რა, რომ ქვეყანას უჭირს დადგეს ფეხზე პოლიტიკურად და ელოდებიან აი არჩევნებს. ერთადერთი რაც გააკეთა ქართულ მოწინებამ დადებითი, ეს იძულებული იყო გადმოეგდო ეს პროპორციული სისტემა არჩევნების, ამით განემუხტა ვითარება, მაგრამ ვერ განმუხტა ვითარება. მაგრამ ეს რა თქმა უნდა პერსპექტივაში კარგ შანსებს აძლევს ქვეყანას, რომ კრიზისიდან გამოვიდეს თუგით 2 წლის შემდეგ. ბატონ პაატა, როგორ ფიქრობთ, რა პოლიტიკურ კონფიგურაციებს მოგცემს 2020 წლის პარლამენტში აღნიშნული გადაწყვეტილება, რომლის შესახებაც მიმდინარეობს რეალურად მუშაობა საარჩევნო რეფორმაზე? თუ ეს საკითხი ბოლომდე გავიდა, იმიტომ რომ მაინც 50-50-ზე არა, მაგრამ 60-20-ზე მაქს საფრთხე, რომ 30% შეიძლება არ გავიდეს, ანუ ჩავარდეს რაღაც ვითარებაში და საბოლოო ჯამში მივიღოთ ან ვადამდელი, ან მორიგი, მაგრამ მაჟორიტარული სისტემა, ანუ შერეული სისტემის არჩევნები. იმედი ეს არ მოხდება. თუ მოხდა ეს როგორც ლაპარაკი მიდის, რასაც თქვენ კითხვა დამისვით, რომ რა კონფიგურაცია იქნება, მაშინ იქნება შემდეგიო. დაახლოებით 30-35% აიღებენ ძლიერი პოლიტიკური ძალები, ქართული ოცნება და ევროპულ საქართველოს ნაციონალურ მოძრაობა ერთად და ესე თქვენი შეიძლება 60-70% და 30% გადანაწილდება უკვე სხვა პარტიების წყვილფეხავი ვიწყოდი ასე პარტიების ხარჯზე, მათ შორის ახალ პარტიების, ეხლა ხაზარაძე მას რაღაც დაანონსა. ამ ფონზე აშკარად ევროპული, თუმცა მანკიერი ფორმის პარლამენტს მივიღეთ პირველ რიგში, იმიტომ ნულოვანი ბარიერი რა კია. ამიტომ ძალიან ბევრი შემთხვევით პარტიას მოხდება იქ. აქედან გამომდინარე შეიძლება არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ ეყოს რესურსი თვითონ მარტომ ჩამოაყალიბოს ან მთავრობა, ან ბიუჯეტი მიიღოს და სხვა მნიშვნელოვანი პოლიტიკური ცვლილებები განახორციელოს, თუნდაც კონსტიტუციის შესვლა. ამიტომ პოლიტიკურ პარტიებს მოუწევთ ერთმანეთთან თანამშრომლობა. დიდ პარტიებს წყვილ პარტიებთან, დიდ პარტიებს. თავისთავად ახალი სიცოცხლე შემოვა პოლიტიკურ ცხოვრებაში და
წამყვანი ძალები იძულებული იქნებიან ანგარიში გაუწიონ უკვე სხვა პარტიებს და მე მგონი რომ საინტერესო უკეთესი ვარიანტი იქნება ვიდრე გვაქვს ჩვენ ეს მკვდარი სასაფლაო სიტუაცია დღევანდელ პარლამენტში. როგორ ფიქრობთ თქვენ თავად ახსენეთ მამუკა ხაზარაძემ რომელს დაანონსა ახალი საზოგადოებრივი მოძრაობის შექმნის და ჩამოყალიბების შესახებ როგორ ფიქრობთ რამდენად გააძლიერებს მამუკა ხაზარაძემ ოპოზიციურ ხაზს რა როლი ექნება მას პროცესების მართვაში როგორ იქნება მხარდაჭერა? მესამე ცენტრის მოთხოვნილება არის საზოგადოებაში და არ არსებობს ის დღეს. მესამე ძალა ვიტყოდი ასე. არის ხო ფრაგმენტული ძალები, რომლებსაც აქვთ პრეტენზია რომ რაღაც ბირთვის შექმნა მესამე ძალის ამ კონტექსტში მამუკა ხაზარაძეს ერთ-ერთი კარგი შანსი ექნება. რატომ? იმიტომ რომ ის არ არის ჯერ კიდე დისკრედიტირებული პოლიტიკოსი. დანარჩენი უმრავლესობა დისკრედიტირებულები არიან. ანუ მას შეუძლია რაღაც სიახლე, ახალი სუნთქვა, ახალი სისკრით უშლებას ითქვა შემოიტანოს ქვეყნის მართვაში და რაღაც უკეთესი ვარიანტი ახლა ნამდვილად რაც მოხდა იგივე უკრაინაში ზელენსკის რაღაც ვარიაცია შეგათამაშეს რომ საზოგადოებამ დაუჯეროს არა რას გააკეთებს ხაზარაძე არამედ იმას რომ შეიძლება მამან მაინც ამე გააკეთოს იმიტომ ქართულოცნებამ ვერაფერი ვერ გააკეთა ნაციონალურ მოძრაობამ ბოროტებები ჩაიდინა არც იქ და არც იქ ჩვენ ვერ ხედავთ გამოსავალს აი შეიძლება მესამე ძალის შანსები ამით შეიძლება გაიზარდოს ანუ უკეთესი ვარიანტია ეს ვიდრე მე უფრო დადებითად შევაფასებდი თუ კიდე იგივე მამუკა ხაზარაძე და სხვების გამოჩენას ვიდრე უარყოფითად კი ბატონო და ანტისაოკუპაციო აქცია რომელთა ასე თქვათ მონაწილეთა პოზიცია არის ძალიან მყარი და შეუვალი და რომლის მიღმაც მუდმივად ცდილობენ გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების ინტერესების დანახვას როგორია ვთქვათ თქვენი შეფასება ერთი და როგორ აფასებთ თქვათ პერსპექტივას მათი პროტესტი გრძელდება ყოველდღიურად ისინი ამბობენ რომ აქცია იქნება მუდმივად მშვიდობიანი და გახარია გადადგება ხო ეს არის ძირითადი მოთხოვნებიდან ერთადერთი ფაქტობრივად რომელიც არ შესრულდა და ისინი შეუვალნი არიან ამ გადაწყვეტილების ასე ვთქვათ პროცესში გულახდილად გითხრათ ის რაც მე მომწონდა ამ ახალგაზრდებში რომლებიც აპელირებდნენ რომ არც პოლიტიკურ პარტიას არ ეკუთვნიან ეს რაღაც სიხარული და რაღაც დადებითი განცდა შემეცვალა უფრო შეშფოთებაში და უარყოფით კონტექსტში იმიტომ რომ ეს სიჯიუტე პოლიტიკაში არ არის კარგი თვისება ეს ბოლშევიკებისთვის დამახასიათებელი იყო ან მე გავიტან ან დაინგრევა ქვეყანა ხიმნიცკი ჰქონდათ ესეთი ხა მაგრამ ქვეყანა თუ დაიქცევოდა მე რა ვორძინდებით ასეთი ჰქონდათ მაგათ ასეთი ხიმნიცკი კომუნისტებს ასე რომ ცოტა არ იყოს ამ ახალგაზრდებში თუ ისინი არ არიან მართულები დაუშვათ მეწვენპარება მაგრამ დაუშვათ თქვა რომ არ არიან მართულები თუკი ნაციონალური მოძრაობისაგან თუ დამოუკიდებლები არიან მაშინ მათში არის ძალიან ღრმა ფესვები უკვე გამდგარი ბოლშევიკური რაღაც პრინციპულობისა რომ თუ ჩვენი არ გავიდა ქვეყანა სხვა ფერი გვაინტერესებს და გახარია არ არის ის თემა უკვე ჩამოწერილი თემა გახარია ნებისმიერ შემთხვევაში წავა თუ არ წავა ქვეყანაში არაფერი არ შეიძლება არსებითად უკვე მორჩა ქვეყანამ გადალახა გახარიას კონცეფცია დღეს თავარი არის პროპორციული არჩევნების კონცეფცია და ამაზე უნდა იყოს მთელი ყურადღება თუ ჩვენ თუ მართ თუ გინებავთ შეცვალეს რეჟიმი თუ მოახერხეს პროპორციული სისტემით მეტად მოვიდნენ პარლამენტში იქ შეუძლია დაუბრუნდნენ გახარიას თემას როგორც თავის ძოზე მე დაუბრუნდა ქართული ოცნება მერაბიშვილის თემას დღეს გახარიაში ასე ჩაციკლა და ასე ჩაღმავება ძალიან უცნაურია და ცოტა არ იყოს მარშფოთებს მას ბოლშევიზმი არ მოგვიტას არაფერს კარგს პოლიტიკოს თუ არ შესწავს უნარი უკან დაიხიოს ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ის როგორც წესი ქვეყანას გადალახავს გადააგდეს უსკოლში რაც არაერთხელ და არათჯერ მოხსნეს საქართველოს ოღონდ შემი გავიდეს და სხვისი არაფერი არ მატარდებს კი ბატონო უღრმესი მადლობა გაიცემაში მონაწილეობისთვის ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში პაატა ზაქარეიშვილი საუბრობდა ღიეთერში ეკონომისტი ვახტანგ ჭარაია გვერდდება მოგესალმებით ვახტანგ მადლობა მითხრა გადაგიხადოთ გაიცემაში მონაწილეობისთვის ჩვენ საუბრებთ ბიზნესისა და პოლიტიკის ან განვითარებული მოვლენები და გამომდინარე დამდგარ გამოწვევებზე და შედეგებზე თქვენთან და სწორედ ამიტომ ცხადია ვიწყებთ იმ უქარებით რომელიც გვესმის ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად შეიძლება ითქვას მუდმივად რუსეთისგან ვიგებთ რომ სათათბიროს კომიტეტმა საქართველოსთან ღვინისა და მინერალური წყლის იმპორტის შეწყვეტის ასევე ფულადი გადარიცხვის აკრძალოს დაუჭერა მხარი ეს არის საბოლოო გადაწყვეტილება მაგრამ ერთი ინსტანცია ასე ვთქვათ გადალახულია რომელსაც დაუჭერა მხარი როგორია თქვენი ასე ვთქვათ შეფასება ამ მხოლოდ მყისიერი არამედ თუნდაც საშუალოვადი ამ პერიოდში რადგან გრძელვადიან პერსპექტივაზე საუბარი რთულია მე მესმის ცხადია საკმაოდ ძიმე მდგომარეობა გადაჭარბების გარეშე რუსეთი მე ყოველ შემთხვევაში არ მახსოვს რაღაცა დაიწყოს და შუაგზაზე გაჩერებული იყოს ამ კონტექსტს როდესაც ეხება ვინმეს დასჯას ასე რომ არ მოველი რომ არც ამ შემთხვევაში არ მგონია რუსეთი გაჩერდეს და
ქვას რომ მოდი მარტო ღვინო ვაკმაროთ რომ შეუზღუდოთ ან მარტო მინერალური წყალი ან რაღაცა დარწმუნებული ვარ რომ ყველა ის სანქცია რისი გამოყენებაც მათ შეუძლია საქართველოს წინააღმდეგ დარწმუნებული ვარ ყველაფერს გამოიყენებენ და კიდე რაღაც ისე არ მინდა ნეგატიურად გამომივიდეს და პესიმისტურად მაგრამ კიდე კარგი იქნება თუ მარტო ეკონომიკურ სანქციებს გვაკმარენ თორე ჩვენ გვახსოვს 2008 წელს მე უკრაინაში რუსეთის შეჭრას არც კი მინდა აქეთკენ ვიმსჯელო და ვიფიქრო მაგრამ რუსეთს ვერაფერს ვერ მოთხოვ ანუ პასუხს ვერ მოთხოვ ისეთი ქვეყანაა მთელი მსოფლიო ვერ თხოვს და მით უმეტეს ახლა საქართველოს მაგის შესაძლებლობა არ აქვს და თუ ჩვენ თვითონ ჩვენ თავში ვერ მოუძებნით ძალებს რომ დავულაგდეთ დაუმშვიდეთ და ქვეყნის ინტერესები წინ დავაყენოთ და მხოლოდ პირადი ინტერესებს დააყენებენ ის პოლიტიკოსები იქნებიან თუ არა პოლიტიკოსები ვინ დაბავს ამ მდგომარეობას ძალიან ცუდ დღემდე მიიყვანენ ქვეყანას სამწუხაროდ და მე არ მინდა რომ ჩემს ქვეყანაში ვიღაცა პოლიტიკოსის გამო ისე დაიძაბოს მდგომარეობა რომ მე მთელი ერი ნანობდეს აი ამ პოლიტიკოსების განხადებებს მაშინ როცა ჩვენ ნახეთ რუსული ემბარგო რამდენიმე წლის წინათ გარკვეული ასე ვთქვათ დაშორება მოხდა საქართველოს ეკონომიკისა ან საქართველოში არსებულმა ბიზნესებმა განვითარების ახალი ბაზრების ძიება დაიწყეს თუნდაც ქცევა ხარისხი და ასე შემდეგ შეიცვალა თუმცა გარკვეული პერიოდის განმავლობაში ბოლო წლების განმავლობაში რაღაცნაირად ეს დამოკიდებულების ზრდა რუსეთის ბაზარზე გახდა კიდევ უფრო მეტად ინტენსიური იქნება ეს ვაჭრობა ფულადი გზავნილი ტურიზმი თუ სხვა ანუ ჯამში ეს ყველაფერი დღეს ჩვენთვის ისევ გახდა პრობლემური ხო და ჩვენი ეკონომიკისთვის რა ალტერნატიული გამოსავალი არსებობდა ან არსებობს დღეს თუნდაც რაც ვერ გამოვიყენეთ და აუცილებლად არის გასაკეთებელი იმისთვის რომ თუნდაც გეგმა B კრიზის მენეჯმენტის გათვალისწინებით არ ვიცი რა შეიძლება გაკეთდეს ამ შემთხვევაში შეიგი რა შესაქმე რომ არ მინდა პოლიტიკურ ნიუანსებში გადავიჭრა საერთოდაც არ შეამონებს თქვა პოლიტიკურ საკითხებზე სულ ეკონომიკურ საკითხებზე გესაუბროთ მაგრამ ფაქტი არის რომ ჩვენი რუსეთთან ეკონომიკური დაახლოება 2013 წელს რომელიც ისე მოხდა აღდგა სხვადასხვანაირად დავარქვათ უგნებავთ გამოწეული იყო სწორედ ქართველი ხალხის დაკვეთით მე არ მინდა კიდევ ერთხელ პოლიტიკურ საკითხებში გადავიჭრა მაგრამ ქართველი ხალხის დაკვეთა იყო რუსეთთან ურთიერთობების აღდგენა იმიტომ რომ ის დივერსიფიცირება რომელიც ჩვენ მოვახდინეთ როდესაც რუსეთთან შეწყდა ყველანაირი ურთიერთობა დიპლომატიური ეკონომიკური თუ ასე შემდეგ არ აღმოჩნდა საკმარისი რომ საქართველოსთვის თქვა წარმატება მოეტანა გეთანხმებით იმაში რომ ხარისხმა მოიმატა ღვინის შემთხვევაში თუ სხვა გარკვეული პროდუქტების შემთხვევაში დივერსიფიცირება მოხდა თუ აქამდე მარტო რუსეთი იყო გაჩნდა ათეულობით ახალი სხვა ქვეყანა სადაც ჩვენი პროდუქცია გავიტანეთ მაგრამ ის მასშტაბი რომელიც ჩვენ ქონდა რუსეთთან ასე ვთქვათ მიღწეული ის მასშტაბი ვერ აღდგა ამიტომ გახსოვთ წლების განმავლობაში მაგალითად ვაზის სუბსიდირება ხდებოდა ბოლო წლებში ეს უკვე აღარ ხდება აი რატო აღარ ხდება იმიტომ რომ უკვე ფეხი მოიკიდა გაძლიერდა სექტორი მაგრამ იმ წლებში საჭირო იყო იმიტომ რომ ის ღვინის კომპანია არ იბარებდა იმ ყურძენს იმიტომ რომ გასაღების ბაზარი არ ქონდა იქონდა ალტერნატიული ახალი რუსეთისგან განსხვავებული მაგრამ მასშტაბი იყო იმდენად მცირე რომ არ უღირდა ამ სრული მარაგების შეძენა იმიდან გლეხებიდან და ანუ აი ესეთ მდგომარეობაში ვარ სამწუხაროდ დამოკიდებული ვარ რუსეთზე რო ვთქვა სიმართლეა თუმცა წინაპირობები ამის მაგრამ აი დავასრულებ თუ შეიძლება რომ ერთი მხრივ ეს არის ჩვენთვის ძალიან კარგი გაკვეთი რომ რუსეთზე ხო ვიცით რომ არ არის ეს ანდო პარტნიორი როცა უნდა მაშინ იარაღად იყენებს ყველა თავის ინსტრუმენტს და არ უნდა ვიყოთ ამ ქვეყანაზე დამოკიდებული მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ აი ეს ტალღა რო გადაივლის სიტყვაზე არ ვიცი ერთი წელი დასჭირდება მას თუ ხუთი სიტყვაზე როგორც კი რუსეთთან რაღაცა ეს ისევ აღდგება გარკვეული ეკონომიკური ურთიერთობები თუნდაც იგი ექსპორტს გვიზღუდავენ ახლა და დიდი ალბათობით შეგვიზღუდავენ დარწმუნებული ვარ რომ გახსნის დღიდანვე ისევ მთელი ბიზნესი მიეწყდება ამ რუსულ ბაზარს იმიტომ რომ მიაფი ფული შოვნა უნდა უმრავლესობას და აი ცოტა სტრატეგიულად და გრძელვადიანად მსჯელობა საჭირო და ერთხელ გაგვიკეთეს მეორეჯერ გაგვიკეთებენ აგერ გვიკეთებენ და რამდენჯერ უნდა გავიმეოროთ ეს იგივე შეცდომა სამწუხაროდ არ ბიზნეს არ რა ვიცი სხვას სამწუხაროდ ეს რაღაც გრძელვადიანი ხედვა არ აწუხებს რატომღაც და მარტო მოკლევადიან სარგებელს ჯერდებიან და ანუ ეს ქვეყანა ვერ აშენდება. ვიდრე გითხავთ გამოსავლის შესახებ და გთხოვთ რომ შევაჯამოთ ჩვენ საუბარი მინდა გარკვეულწილად რეპლიკა რომლის განმარტებაც მინდა შემდეგ გთხოვოთ თუ იქნება შესაძლებელი დარგი სპეციალისტები ამბობენ რომ წინაპირობები ვთქვათ რუსეთთან დაახლოების რეალურად არსებობდა რადგან იქედან შემოტანილი პროდუქტი თუნდაც ხორბლის სახით გაცილებით უფრო იაფიჯდება ვიდრე სხვა ბაზრებიდან შემოტანის შემთხვევაში თუმცა მას ახლავს გარკვეული ტიპის საფრთხეები ანუ იმ ქვეყანაში
ქვეყანაში, სადაც იაფი პროდუქტი განსაკუთრებით უფრო მოთხოვნადია, ვიდრე ხარისხიანი და ძვირი, რუსული პროდუქტი გაცილებით უფრო მისაღები აღმოჩნდა, თუნდაც იმპორტის თვალსაზრისით ქართული ბაზრისთვის. ამიტომ რა შეიძლება გაკეთდეს ამ ყველაფრისთვის? რა გამოსავალი არსებობს? ერთი, ბაზრის დივერსიფიცირება ესე უცებ ალბათ ვერ მოხდება, მაგრამ რა შეიძლება გაკეთდეს ამ ეტაპზე იმისთვის, რომ მოსახლეობის პროტესტი კიდევ უფრო მეტად არ გაძლიერდეს, მაშინ როდესაც როგორც სპეციალისტები ამბობთ ხოლმე ციფრებში აისახება უკვე მიღებული შედეგები თითოეული ჩვენგანის ჯიბეზე. ხო, ერთი უბრალოდ ციფრებში არ არის, რიცხვებში არის უფრო სწორი ფორმა, იმიტომ რომ ციფრებიდან 0.3-დან 0 ჩათვლით არის და მე ჩვენ შემთხვევაში მილიონებს ეხება, ანუ რიცხვებს ეხება. კი ბატონო. საქმე და რას ვიტყოდი, იცით რომ ვართ ჩვენ არა მხოლოდ ექსპორტის კუთხით დამოკიდებული, არამედ იმპორტის კუთხითაც, როგორც თქვენ ახსენეთ, და იმესაც ხორბალი, რომელიც ახსენეთ. ის რუსული ხორბალი, რომელიც საქართველოს შემოდის, გარკვეულ ფასად არის ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი, რაც დღეს საქართველოს შეუძლია მიიღოს. ანუ ჩვენ გვაქვს ალტერნატივა მივიღოთ სხვა ქვეყნების, მაგალითად უკრაინული ხორბალით, რომელიც შედარებით უფრო ძვირი ღირს და შედარებით უფრო დაბალხარისხიანია, ანუ ცალკეულ ეს ვთქვათ ერთ პარტიაზე არა საუბარი მასობრივი შეწყდების შემთხვევაში. ნავთობპროდუქტები რო ავიღოთ, აზერბაიჯანიდან შემოგვაქვს ჩვენ გარკვეული წილი ნავთობპროდუქტების, მაგრამ მოგეხსენებათ მომდევნო წლიდან ჩვენ ვზრდით ხარისხს ევრო 4-ზე თუ ევრო 5-ზე მაპატიეთ არ მახსოვს, ან ევრო 4-ზე, ან ევრო 5-ზე გადავდივართ და ეს გაზრდის ხარისხისადმი უფრო მეტ მოთხოვნას წააყენებს ნავთობ იმპორტიორებთან და აზერბაიჯანული ნავთობი დიდი ალბათობით როგორც ნავთობის დარგის სპეციალისტები აცხადებენ, მაგდ დახნობით ვამბობ, ვერ აკმაყოფილებს ევრო 4, ევრო 5 სტანდარტს, შესაბამისად ისევ რუსულ ნავთობზე მოგვიწევს უფრო მეტი აქცენტის გაკეთება, იმიტომ რომ შემდეგი საუკეთესო ფასი და ხარისხი მას აქვს. თუ არა და მოგვიწევს დაუშვათ რუმინული ნავთობის შემოტანა, რომელიც კიდევ ერთით 15-20 თეთრით უფრო მეტი ღირს ვიდრე რუსული და ანუ საბოლოო ჯამში ყველაფერი მიდის იქამდე რომ დივერსიფიცირება შესაძლებელია იმპორტის ჭრილში მარტივად, მაგრამ ფული ღირს ეს ყველაფერი და ქართველი ხალხი რომელიც არ არის მაღალ შემოსავლიანი, მაღალსყიდულნარიანი და რაღაც ცხოვრების განსაკუთრებულად მაღალი დონე აქ არაფერი არ არის, ამ შემთხვევაში ძალიან ძიმე ტვირთია და ეგ არის პრობლემა, თორე ექსპორტისაგან განსხვავებით იმპორტის დივერსიფიცირება ბევრად მარტივია. გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან რა წარმოგიდგენიათ? გამოსავალი ამ შემთხვევაში მე წარმომიდგენია რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვიმუშაოთ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან რომ რაღაცნაირად კარგი გაგებით, რა ვიცი როგორ შეიძლება თითქოს, მაგრამ თავი შევაცოდოთ თუ დახმარება ვთხოვოთ თუ პირიქით მათ დაინახონ ჩვენში რომ ჩვენთან თუ პრობლემები შეიქმნა, შეიძლება მე სხვა ქვეყნებში გაზაიზარდოს ეს პრობლემა და ჩვენ დემოკრატიას თუ პრობლემა შეიქმნა, შეიძლება მე სხვა ჩვენაირი ტიპის ქვეყნებშიც შეიქმნას ეს პრობლემა, ანუ ეს თუ სურათი კარგად დაუხატეთ ჩვენს პარტნიორებს, შეიძლება მათი მხრიდან მხარდაჭერა მივიღოთ და სწორედ ეს არის გასაკეთებელი, რომ რუსეთზე დღეს ვარ დამოკიდებული, მაგრამ ბევრად უფრო ესე ვთქვათ რუსეთზე ძლიერი ეკონომიკის მქონე ქვეყნები არსებობენ, რომელთანაც ბმა, უფრო მეტი აქტიური ბმა ჩვენ მოგცემდა შედარებით დაკომპენსირების შესაძლებლობას მოკლევადიან პერიოდში აი ამ ყველაფრის, მაგრამ საშუალო და გრძელვადიან პერიოდში ალტერნატივა რო არ აქვს რუსული ბაზრისგან თავის არიდებას, ესეც ფაქტია. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ რუსული ბაზარი როგორც ასეთი, თუმცა მისი წილი უნდა იყოს იმდენად უმნიშვნელო, აი მაგალითად ღვინის შემთხვევაში 65%-ია რუსული ბაზრის წილი და ესე ვერ გაგრძელდება. იყოს პირობითად 5% იყოს ეს ბაზარი, დანარჩენი ვეცადოთ სხვაგან წავიღოთ. პირობითად ტურიზმში 20% ხარჯავენ, 25% ხარჯავენ რუსი ტურისტები მთლიანი იმ ტურისტული შემოსავლებისა საქართველოში რაც გვაქვს, 25 ძალიან ბევრია, ვეცადოთ რომ სხვაგან უფრო მეტი გავზარდოთ და ამათი წილი დავწვეთ ეთბაზე 5%-მდე. აი ამ გზით გრძელვადიან პერიოდში რუსეთი უნდა შევინარჩუნოთ, როგორც ასე, იმიტომ რომ შემოსავალია რატომ უნდა თქვა უარი, თუმცა მისი წილი იმდენად უმნიშვნელო უნდა იყოს, რომ ის ვერ ახერხებდეს შენზე განსაკუთრებული ზიანის მოხდენას. ეს არის მოკლევადიან და გრძელვადიან პერიოდში რა შეგვიძლია გავაკეთოთ. სწორედ ამ წუთებში ვრცელდება ინფორმაცია და საავრცელებს რია ნოვოსტი, რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი აცხადებს, რომ საქართველოსთვის სანქციების დაწესების წინააღმდეგია. მე ამას არ გავაკეთებდი ქართველი ხალხის პატივისცემის გამო, განაცხადა რუსეთის პრეზიდენტმა. ტოვებს კითხვის ნიშნებს თქვენთვის. აი, ხოიცე ხარ როგორი განცხადებაა, რომ სასაცილოა უბრალოდ ქართველი ხალხის პატივისცემაზე რუსეთის პრეზიდენტი რო ამბობს რამეს, როგორც მინიმუმ ირონიულია და რა ვიცი, სხვა ვერაფერ კომენტარს ვერ გავაკეთებ. უღრმესი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ვახტანგ ჭარაია ეკონომისტი იყო, გაცემის სტუმარი. დღის არხი ამით დასრულებულია. სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და ხვალ 12 საათამდე გემშვიდობებით. დღის აქტუალური თემა.